ვაკეში, მუხაძის ქუჩაზე, ექვსსართულიანი შენობის მეხუთე სართულზე ქირავდება 110 კვადრატული ბინა. კორპუსი არის ახალი აშენებული, სადარბაზო მოპირკეთებულია მეტლახით. ეს არის თავად ბინის შესასვლელი კარი. შევდივართ, ბინა მდებარეობს მეხუთე სართულზე. ეს არის შემოსასვლელი. ბინა არის სამოთახიანი, 110 კვადრატული. ჭერის სიმაღლე არის 3 მეტრი. არის საკმაოდ სადა და გემოვნებით გაკეთებული, აქვს არაჩვეულებრივი წყობა. ერთი მისაღები ოთახი და ორი საძინებელი. ყველა ოთახს აქვს იზოლირებული შესასვლელი. შემოსასვლელიდან ხელ მარცხნივ არის შესასვლელი სამზარეულოში. სამზარეულოში ასევე შეგვიძლია შევიდეთ სასტუმრო მისაღები ოთახიდან და ასევე შემოსასვლელიდან. შემოსასვლელიდან ხელ მარცხნივ მეორე კარი შევდივართ სააბაზანოში. სააბაზანოში არის სარეცხი მანქანა. საკმაოდ გემოვნებით, დახვეწილი გემოვნებით არის სადაც შესრულებული ყველაფერი. და აი აქ პირდაპირ უკვე შევდივართ მისაღებ ოთახში და ხელმარჯვნივ არის პირველი საძინებელი. ეს არის ძალიან ბაც ნათელ ფერში ეს საძინებელი. ძირს დაგებულია ხის საკმაოდ ძვირფასი იატაკი. ეს საძინებელი გაწყობილია საძინებლის გარნიტურით, ორსაწოლიანი ტუმბოებით, გარდერობით და ტრილიაჟით. და გასასვლელი არის აივანზე, საკმაოდ დიდი გრძელი აივანია, რომელიც აკავშირებს ამ აივანზე გასასვლელია ასევე მეორე საძინებლიდან. გამოვედით ამ საძინებლიდან. ახლა დავათვალიერებთ მისაღებ ოთახს. მისაღები ოთახიდან, როგორც ვთქვით, ასევე შესასვლელია სამზარეულოში. აქეთ არის განკუთვნილი კუთხე, დაიდგმება საჭიროების შემთხვევაში სასადილო მაგიდა. პირდაპირ არის სამეული, მოსასვენებელი სამეული. და აქეთკენ არის გამოყოფილი ცალკე გატიხრული კუთხე სამუშაო პატარა კაბინეტის სტილის კუთხეა მოწყობილი. დგას პლაზმური ტელევიზორი. გასასვლელია აივანზე ამავე ოთახიდან. ეს არის ოვალური აივანი, სადაც შეიძლება განთავსდეს ასევე ძალიან პატარა ყავის მაგიდა თავის სავარძლობით. შევდივართ ახლა სამზარეულოში. აქ დგას სამზარეულოს პატარა მაგიდა თავისი კამებით და სამზარეულო გარნიტური განთავსებულია ორივე კედელზე არის განაწილებული. არის ბინაში მაცივარი და საჭირო პირველადი მოხმარების ტექნიკა, გაზი, გამწოვით, მაცივარი, სარეცხი მანქანა. მთელ ბინაში არის დამონტაჟებული გათბობის სისტემა. სამზარეულო არის ფანჯრიანი, როგორც ვხედავთ. გამოვედით ისევ მისაღებში. ბინის საიჯარო თანხა შეადგენს 1600 ამერიკულ დოლარს დღგ-ს ჩათვლით.